Epidemii sashishroebis inashed gaz devnilta dasakhleba tsilkanshi ak ararsebobs sakanalizatsio sistema ris gamots pekaluri masa satskhorebel territoriaze iqreba da mosakhleobashi daavadebebis gavtselebis sashishroebas khmnis gasakutrebit rtuldeba vitareba zapkhulshi rodesas danaguianebul territoriaze kvetsarmavlebi da mtserebi mravldeba devnilebi amboben rom dabinzurebuli tsqlis gamo gasul tsels randomimi adamiani daiqupa rat chven ak gadmosakhdit itsi ramodena khalkhi daiqotsa წილკნის დევნილთა დასახლებაში მოსახლეობა ეპიდემიის გავრცელების საშიშროებაზე საუბრობს. მათი თქმით უკვე 5 წელი არაც დასახლებაში მოსახლეობას მოუწესრიგებელი კანალიზაციის პრობლემა აწუხებს. ფეკალური მასები სახლების წინ ხრილში ჩაედინება, რომელიც საფხულში ანტისანიტარიის კერას წარმოადგენს. დევნილები ყვებიან, რომ ამის გამო საფხულში დასახლებაში ქვეწარმავლები მრავლდებიან. აი ეს დაბინძურებული წყალი, რომელსაც არ საიდან გასავალი არ აქვს. მარტო აქ კი არ არის ეს არხები, სულ ყველა ოჯახის კარებებზე არის. ეპიდემიის გავრცელების საშიშროებ ობიექტებს ცხოვრობთ. ვინც ის რა იფეთქებს, კოლერა იქნება თუ ტიფი იქნება თუ რა ვიცი ათასნაირი დაავადება. არა, ჯერჯერობით ის არის ცუდი, რომ არის აი ეს ყოღების გაშეწუხება, ბაღაყების გაშეწუხება და პლუს კიდე გველების გაშეწუხება. ოჯახებში შედის კაცო ღამე. დასახლებაში ანტისანიტარიის გავრცელებას ნაგვის ურნების არარსებობაც უწყობს ხელს. დენილთა 400 კომლიან დასახლებაში არ არის სამედიცინო დაწესებულება და აფთიაქი, ასევე არ არის საბავშვო ბაღი და სკოლა. დევნილების თქმით, ბავშვები 5 კილომეტრის დაშორებით მდებარე წეროვანის საჯარო სკოლაში დადიან. ნაგავი ჩვენავზი და მთური კილომეტრი ხელითა. მანამ იქ გავიტანოთ, მანამ ჩვენი გვემართება. აფთეკა არა გვაქვს. ლიუს წამალი გინდა თბილისში უნდა ჩახვიდე. ბაგა ბაღი არა გვაქვს, სკოლა არა გვაქვს. ეს ბავშვები დაყავს იქით დენილთა იქ წერონის იმაში. წილკნის დენილთა დასახლების გამგებლის თანაშემწე აცხადებს, რომ კანალიზაციის სისტემის მოსაგვარებლად ადგილობრივ ბიუჯეტში საჭირო თანხები არ არის. დენილთა და განსახლების სამინისტროში კი აცხადებენ, რომ დასახლებაში არსებული პრობლემების შესახებ მათთვის ცნობილია და მათ მოგვარებას უახლოეს მომავალში შეეცდებიან. ადგილობრივ ბიუჯეტში ჩვენ არაფერი გვაქვს. თავრობა თუ დაგვეხმარება და გამოყოფს თანხებს და ხალხი თვითონ მუშახელით მაინც მიეხმარებიან და ასე თუ რამე გაკეთდება. ბუნებრივია ეს პრობლემა არსებობს და სამინისტრო შეეცდება მაქსიმალურად დაეხმაროს დევნილ ოჯახებს შესაძლებლობის ფარგლებში. წილკანში მცხოვრები დევნილები კი იმ შემთხვევაში თუ ზაფხულამდე კანალიზაციის პრობლემა არ მოგვარდება მასშტაბურ აქციებს გეკმავენ.